შაბათ საღამოს 5 საათზე ფრონტლაინ კლუბში გამართება თბილისის ფოტოფესტივალის სამხატვრო ხელმძღვანელის ნესტან ნიჟარაძის საჯარო ლექცია თემაზე თანამედროვეობა და ფოტოგრაფიული გამოსახულება ვირტუალური მენტალური გამოსახულებიდან ვირტუალურ ინსტრუმენტულ გამოსახულებამდე ნესტანი დღეს ჩვენი სტუმარია მოგზანდით უფრო კონკრეტულად ვის აღწერთ გამარჯობა გამარჯობა დიდი მადლობა მადლობა რომ გვეწვიეთ მადლობა დავგზანდით ბუნებრივია უნდა დავიწყოთ ლექციით რა თემატიკის იქნება ის რას მოისმენს მოსული აუდიტორია ლექცია სათაურში როგორც გაჟღერებული არის აქცენტი ლექციაზე სწორედ იმაზე იქნება თუ როგორ გავლენას ახდენს თანამედროვეობა ფოტოგრაფიული გამოსახულების ჩამოყალიბებაზე იმიტომ რომ პირველივე დღიდან მას შემდეგ რაც ფოტოგრაფია როგორც გამოგონება დაფიქსირდა მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში იმის მერე აღმოჩნდა ფოტოგრაფის ასნაირი თვისებებიდან გამომდინარე და აბსოლუტურად პირდაპირ და გადასარევი კავშირი არსებობს თანამედროვეობასა და ფოტოგრაფიულ გამოსახულებას შორის. ძალიან დიდი ცვლილებები არის მომხდარი იმ დღიდან, ვიდრე ფოტოგრაფია გამოგონებული აღიარება მოხდა გამოგონების დღემდე, ძალიან საინტერესო პერიოდს და ეს მუტაციას განიცდის ფოტოგრაფიული გამოსახულება დღეს და ეს არა მხოლოდ თანამედროვე ტექნოლოგიების გავლენით ხდება, არამედ იმ გავლენითაც, რასაც ჩვენი თანამედროვეობა ახდენს გამოსახულებას. ძალიან დიდი ხანია თქვენ ახსენეთ ეტაპები, ხო, ბუნებრივია ტექნიკის განვითარების პარალელურად იცვლებოდა თქვათ ის მოთხოვნა და ის გამოსახულება და შინაარსი თქვათ, რაც ფოტოზე ისახებოდა. დიდი ხნის მანძილზე ხო ტექნიკურ სამუშაოთან იქმნებოდა და როგორ თქვათ, როგორ მოხდა თქვათ ტრანსფორმაცია და როგორ ბოლო-ბოლო აღიარეს ფოტოხელმძღვანელობა. აა, თქვენ ხა ძალიან დიდი დისკუსიას უბრუნდებით. და არ ძალიან კარგი რომ დისკუსიას უბრუნდებით, იმიტომ რომ სამწუხაროდ შევთანხმდით ამაზე მოხდა კონსენსუსი რა თქმა უნდა. კი, მოდით ესე ვთქვათ, ვიზა ლიბერალიზაციის, აბსოლუტური ვიზა ლიბერალიზაციის ამაში დაგვეხმაროს, იმიტომ რომ თქვენც ასე, იმიტომ რომ დასავლური, ასე ვთქვათ, დასავლური კულტურული სივრცე უკვე შეთანხმდა. იქ შეთანხმება მიღწეულია იმაზე, რომ ფოტოგრაფია არა მხოლოდ ხელოვნება არის, არამედ ესეთი დომინანტიც კი არის ვიზუალური ხელოვნების სცენაზე დღეს. ყველაზე დიდი მაყურებელი ყავს და ასე შემდეგ. საქართველოში ძალიან დიდი ძრები მოხდა, მე ვიტყოდი საქართველოს სამხრეთ კავკასიის რეგიონში ლიდერია აქაც, როგორც ბევრ კულტურულ ინიციატივაში და აქტივობაში, აქაც ლიდერი არის ფოტოგრაფიული მოძრაობა ძალიან აქტიური არის ჩვენთან. შესაბამისად ეს დიდი და ძალიან ხანგრძლივი დისკუსია იმაზე, ფოტოგრაფია არის ხელოვნება, არა, შეუძლია იყოს ხელოვნება თუ არ შეუძლია იყოს ხელოვნება, თან ცოცხალია და თან აღარ არის ცოცხალი. ანუ მე ვიტყოდი ისეთი ორი ჯგუფი შეიძლება არსებობდეს, რომელსაც ჯერა, რომელსაც უკვე თავისთავადაც გამოსცადა და უფრო მეტი გამოცდილებაც აქვს სწორედ ამ დასავლური კულტურული სივრციდან, თუ რა არის ფოტოგრაფია, რამდენი შეუძლია და არის ნაწილი, რომელსაც მაინც გონია, რომ ფოტოგრაფია არის ხელობა. ხელობაც არის, უნდა იცოდე, ისე ვერ გააკეთებ, მაგრამ ეს რაღაცნაირად ასევე იწევს იმ ძალიან დიდი ხნის წინანდელ, სწორედ მე-19 საუკუნის მეორე ნახევრის დროინდელ დიდ დისკუსიას, სადაც სერიოზული მაშინდელი გამოცემებიც კი სტატიებს უძღვნიდნენ იმას, რომ ფოტოგრაფია სულაც ეშმაკისეული გამოგონება ხომ არ არისო. თუმცა ეს დისკუსია ხელს უწყობს თვითონ ამ ჟანრის გამვითარებასაც, იმიტომ რომ რაც უფრო მეტია წინააღმდეგობა, მეტია, ასე ვთქვათ, რეაქციაც, ხო? რა თქმა უნდა, პარადოქსი, მაგალითად, ფოტოგრაფიის შემთხვევაში პარადოქსი ის იყო, ეს სრულიად ახალი ტექნიკა, რომლისაც ჯეროდათ და თან არ ჯეროდათ და დიდ მოაზროვნებზე არის საუბარი. მე-19 საუკუნის მეორე ნახევარშიც მისი განვითარების ყველაზე ესეთი მნიშვნელოვანი, თუ შეიძლება დავარქვათ, ოქროს ხანა, სწორედ მისი არსებობის და გამოგონების პირველი ათწლეულები არის და ეს იყო პორტრეტის ჟანრი. იცით ალბათ რომ ყველას უნდა და არის მოდათ რა არის, როგორ შეიძლება რომ რაღაც აპარატის მეშვეობით შენი გამოსახულება მიიღო, მაგრამ მიდიოდნენ, ხდებოდნენ, იტრუნებოდნენ და სხვა შორის ვალტერ ბენიამინი ძალიან ესეთი ფუნდამენტური მოაზროვნე და ავტორი, რომელმაც ასევე ფოტოგრაფიასაც მიუძღვნა ძალიან საინტერესო ნაშრომი, მაგრამ ძალიან ამაზე ფორმულა აქვს. სწორედ ამაზე რომ ის ადამიანები, რომლებიც მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში სწორედ ამ ფოტო პორტრეტულ ატელებში მიდიოდნენ და ამ გატრონულების ხდნენ უცნაური მანქანის წინ, რამდენიმე საათიც კი უწევდა. დიდ ხანს, იმიტომ რომ ექსპოზიცია ხანგრძლივი იყო,
არ იცოდნენ, მაგრამ უკვდავებას უერთდებოდნენ და ნუ მართალიც არ ვიტყვი, რომ დღეს ჩვენ ამ ფოტოების მეშვეობით ვიცით, რომ ისინი თურმე იყვნენ. ფაქტურად უკვდავები არიან, რა თქმა უნდა. საქართველოს თქვენ ახსენეთ, რომ ფოტოგრაფიის ბუმია, ანუ ეს ინტერესი ცოტა ხნის წინ არ დაწყებულა, დიდი ხანია, თქვა ეს ვითარდება. თუ რეალობაზე და ამ გამოსახულების მიმართებაზე ვსაუბრობ, დოკუმენტურ ფოტოგრაფიას როგორ ჟანს გვერდს ვერაულით. რა ხდება დღეს ქართული ფოტოგრაფია, რა ხდება ქართული ფოტოგრაფიის ობიექტივში, რამდენად ასახავს ის თქვა მწარე სოციალურ რეალობას, თუ ისე ვთქვა რაღაც ესთეტიკური და თქვა ლამაზი ფოტოს მოთხოვნილება? გაჩნდა უნდა ალბათ უნდა განსაცხოთ ვიზე ვსაუბრობ. ჩვენ თუ ვსაუბრობთ ფოტოგრაფებზე, ავტორებზე, არა აქვს მნიშვნელობა ახალგაზრდებზე თუ არა ახალგაზრდებზე, მაშინ ეს ერთი ნაწილი არის განხილვის. თუ ვსაუბრობთ მოყვარულებზე, დღეს მოდით შევთანხმდეთ, ყველანი ფოტოგრაფები ვართ. თქვენს გაქვთ ის ტელეფონი და თქვენც და მეც მაქვს ის ტელეფონი, რომელიც ჩვენ გვაქცევს ფოტოგრაფად. ეს კიდევ ცალკე თემა არის. მაგრამ თუ საუბრობთ ავტორებზე, რომლებიც ფიქრობენ და რომლებიც იციან, რომ ფოტოგრაფია არ არის ვიზუალური პრაქტიკა, არამედ ფოტოგრაფია არის ინტელექტუალური პრაქტიკა, მე პირადად ყველა ლექციას ამით ვიწყებ და ამით ვასრულებ. ეს ძალიან დიდი შეცდომა, გვეგონოს, რომ ფოტოგრაფია არის ვიზუალური პრაქტიკა, არ არის ასე. არის ვიზუალურიც, მაგრამ პირველ რიგში ინტელექტუალური. მაშინ ბუნებრივია ამ ავტორების ფიქრის ანალიზის და მეტის შემეცნების საგნად, რა თქმა უნდა, იქცევა რეალობა. ბუნებრივია, ფოტოგრაფიის საგანი ყოველთვის იყო რეალობა, ამ ფორმით თუ იმ ფორმით. მე მაგალითად ვიტყოდი, რომ ყველა იმ პროცესიდან, რომელიც საქართველოში დღეს მიმდინარეობს, ვიზუალური ხელოვნების და ამ შემთხვევაში ფოტოგრაფიის სფეროში ძალიან მკვეთრად არის გამოხატული სწორედ დოკუმენტური ფოტოგრაფიის საზღვრები, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ რეალობა იმდენად რთული არის, რომ ბუნებრივია ესეთი პირველადი სწრაფვა სწორედ აი ამ ასე ვთქვათ, მეთოდისკენ და ხერხისკენ მიდის, რომ ავსახოთ. მაგრამ მეორეც არის, ვთქვათ, საინტერესო, ჩვენ რამდენიმე წლის წინ ირანული ფოტოგრაფიის გამოფენა გავაკეთეთ, გაცილ რეალობა რთულია, რთული კიდე ისიც ართულებს, რომ ცენზურა არის უმწვავესი, უმძიმესი და საინტერესო იყო ის, რომ აღმოვაჩინეთ ამ გამოფენაზე მუშაობისას და მე ჩვენ მაყურებელსაც ვაჩვენეთ, რომ ირანელი ფოტოგრაფები არათუ უშინდ დებიან უფრთხიან ცენზურას, ამეთ გზებს ეძებენ, როგორ მოახერხონ და როგორ ილაპარაკონ, როგორ აჩვენონ და როგორ იფიქრონ უაღრესად მწვავე საკითხებზე, ოღონდაც დოკუმენტურობის გვერდისაკით. და ძალიან საინტერესო სურათი მივიღეთ, ძალიან კონცეპტუალური ნამუშევრები, ძალიან კონცეპტუალური ნამუშევრები. მე მაგალითად ვიტყოდი, არ იქნებოდა ურიგორო, თქო, ჩვენთანაც ნანალა ეს ტალღა წამოვიდეს და გავცდეთ მხოლოდ რეპორტაჟს, გავცდეთ მხოლოდ დოკუმენტურ ფოტოგრაფიას, იმიტომ რომ პოტენციალი დიდია ეს. აი საინტერესოა დამთვალიერებლის მოთხოვნა, როგორია ამ შემთხვევაში მხოლოდ აი თქვა ლამაზი ფოტოს ნახვა სურს უფრო მეტწილად, თუმცა არის იმ რეალობას გაუსწოროს თვალი, რომელიც არის და თქო სოციალურ ფოტოგრაფიას ესე აქტიურად ათვალიერებს და არის ჩართული ამ პროცესში. აი მაგალითად ეხა სოციალურ ქსელში გუში უფრო ძალიან დიდი ხანია ხვდება თვალში ესეთი პროექტი ქალების საქართველოდან, სადაც კონკრეტული ისტორიებია ადამიანების, მაგრამ ამ ისტორიებს მაკითხებს ფოტო, ანუ ვიზუალური მასალა. ეს დატვირთვა და ეს მიღმა, თქვა, ტექსტი, სოციალური ცხოვრების ამბის უკვე ხდება, ჩემთვის მოწოდება ყოველ შემთხვევაში. კი, ჩემთვის ესეა, პირველში ვიზუალური მხარე ხვდება თქო. ხო, თქვენ ფოტოს მაგიაზე საუბრობთ, ეხა სხვა სიტყვებით, ოღონდ ეს თქვენ იმას ამოთ, რაც არის ყოველ ძლიერი ფოტოგრაფია. მაგია დავარქვათ ფოტოგრაფიის, სწორედ ეს არის, ხო? ანუ რობერტ კაპაც მამას ამბობდა, რომ ერთ ფოტოს შეუძლია 1000 სიტყვაზე მეტი, თქო, სხვა არაფერი არ არის. ეს ფოტოს მიყევხართ მე ტექსტი. არც ის არის გასაკვირო, თანამედროვე პრესა არ ვამბობ ქართულზე, ქართულ პრესას ეს არ ეხება. ისე როგორც ძალიან ბევრი სხვა პროგრესული მოძრაობა არ ეხება, არ შეეხო ჯერ ყოველ შემთხვევაში ქართულ პრესას. დასავლურ პრესაში ინფორმაციის 70 ნაწილი დღეს ვიზუალური ინფორმაცია არის, ხო? ეს ხო შემთხვევით არ ხდება. რაც შეეხება დამთვალიერებელს და პუბლიკას, რა უნდა, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ მაგალითად როგორც ფესტივალი პოზიციონირება სხვანაირად ვახდენთ. და ამაზე ძალიან ბევრი წელია ვმუშაობთ. არასდროს არ ვაძლევთ დამთვალიერებელს იმას, რაც დამთვალიერებელს უნდა. დამთვალიერებელს ენდრო ძალიან რთულ პროცესებს წამდრო. შეიძლება პეპლების და პეპლის საჭერების მეტი არც არაფერი არ უნდოდეს დამთვალიერებელს. რატომ იცით? იმიტომ რომ დამთვალიერებით ლიცხობ ამ რეალობის ნაწილია.
ისიც დაღლილია, ისევე როგორც მე ვარ დაღლილი თქვენც, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ დავიკეთოთ, ჩვენ და ჩავიკეთოთ ჩვენ დაღლილ რეალობისგან დაღლილ სივრცეში, ხო? ამიტომ ჩვენზე უფრო დაღლილიც არის და გაწვალებულიც არის რაღაც. ამიტომ ჩვენი პოლიტიკა ყოველთვის ასეთი იყო, რომ ჩვენ ვზრდით პუბლიკას და ამას ვაკეთებთ ძალიან ბევრი წელი, ძალიან დაბიღალეთ, მაგრამ გავზარდეთ პუბლიკა და სასიამოვნო დაღლა არის. ა ძალიან სასიამოვნო დაღლა არის, იმიტომ რომ უკვე როდესაც გვესმის ჩვენს დამთვალიერებელს შორის დისკუსიები, რომ აი ეს კი და იმიტომ რომ მე მომეწონა თუ არ მომეწონა, ამან ჩემზე იმოქმედა. თავარი რა გვინდა ფოტოგრაფია თუ არ ძალიან დიდი სათქმელი და საფიქრალი არ დააყენო? რა გვინდა? არ გვინდა. ასეთ მოსაზრება გამიგია, რომ აი ფოტოგრაფიაში ახალი შეიძლება უკვე აღარაფერი მოხდეს და რომ აი ამ ახალმა ტექნოლოგიამ და აი ამ ფონზე ცვლილებები არ იგეგმება. თქვენი აზრით როგორი მომავალი არის ფოტოგრაფიას? ძალიან საინტერესო სამწუხაროდ გადაცემის ფორმატი არ მოგცემს იმის საშუალებას, რომ ასე ღრმა წავიდეთ ამაზე საუბრი. საბუთ გვექნება. კი, საბუთ ამაზე გვექნება, უფრო მეტი შესაძლებლობა, უფრო მეტი თქმის შესაძლებლობა გვექნება ლექციის დროს, მაგრამ ალბათ უნდა ვილაპარაკოთ, უკვე დრო არის და ეს ყველაფერი სწორედ თანამედროვე ტექნოლოგიების გავლენის გამო, უკვე დრო არის ვისაუბროთ ფოტოგრაფიაზე და დრო არის ვისაუბროთ გამოსახულებაზე, იმიტომ რომ უკვე ეს ყველაფერი იყო. რა თქმა უნდა, ფოტოგრაფიას აქვს მომავალი, მიუხედავად იმისა, რომ იკეტება ქარხნები, რომლებიც აწარმოებდნენ ფოტოქაღალდს, მიუხედავად იმისა, რომ სულ უფრო ცოტა არიან ფოტოგრაფები, რომლებიც ისევ ფირზე მუშაობენ, იმიტომ რომ ფირი უკვე აღარ იყიდება და ასე შემდეგ. ეს ამას არაფერი არ დაანგრევს, მაგრამ იქნება განვითარება, აი თვისობრივად ახალი გამოსახულების, რომელიც არის 21 საუკუნის ესეთი ბეიბი, ანუ შვილი არის 21 საუკუნის, რომელსაც ძალიან საინტერესო თავისი პერსპექტივები მოაქვს, რომელიც ჩვენ გვაძლევს შესაძლებლობას, რომ ჩვენ ყველანი ვიქ გუჯეროდეს ყოველ შემთხვევაში, რომ ყოველ შემთხვევისთვის რომ შეგვიძლია შევქმნათ ეს გამოსახულება, ისე მარტივად როგორც ეს ტელეფონზე ერთი ღილაკის დაჭერა არის და ძალიან საინტერესო კიდე არის, იმიტომ წამოვიღე ეს ორი ციგნი როგორც მაგალითი. ხო, უბრალოდ რო არ გვექნება რომ ნახ, მაგრამ გამოსახულება, რომელსაც მაყურებელი ხედავს, ასევე ფოტოებს, რომელსაც ხედავს, იქაც არის ბევრი მაგალითი იმისა, თუ როგორ ძალიან კლასიკური, ძალიან სერიოზული, ძალიან ჩამოყალიბებული ფოტოგრაფიული ხელწერის ფოტოგრაფები დღეს, მათ შორის ჩვენი მაყურებლისთვის კარგად ნაცნობი მაგნუმის ფოტოგრაფები, რაღაცა ყველა მიცის ხოლმე უცბად რაზე არის ლაპარაკი, ისინიც კი უკვე ძალიან თამამად დიდ ექსპერიმენტებზე მიდიან და სწორედ ამ თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებით ქნიან გამოსახულებას და მეტიც ძალიან სერიოზულ ექსპერიმენტებს ამბობენ. კი, იმიტომ რომ საუბარი არის ომის ფოტოგრაფებზე, საუბარი არის მათზე, ვისაც გამოვლილი აქვს უკანასკნელი, აი მაგალითად ეხლა ხედავთ ძალიან საინტერესო ფოტოგრაფის, უაღრესად სერიოზული სააგენტოს დოკუმენტური ფოტოგრაფის ტომას ვან ჰუტრივის გამოსახულებას, რომელიც არის დრონის მეშვეობით გადაღებული. მთელი კონცეფცია აქვს უკან, რატო დრონით, და აი ესეთ ექსპერიმენტებზე მიდიან. ტომას დორჟაკმა ძალიან საინტერესო, ასევე ერთ-ერთმა, აი ესეც ტომას ვან ჰუტრივის გამოსახულება არის, რომელიც ინფრაწითელი აპარატის მეშვეობით მიიღო, იმიტომ რომ ნიუ-იორკის პოლიციის ცეს კონდა გეგმაში რომ გამოიყენებინა ესეთი აპარატები ადამიანების სკანირებისთვის და ნუ მე ისეთი ამბავი მოყვა ამას რომ უარი თქვეს, რაღაც არანორმალური რაოდენობის კამერებზე იყო საუბარი. აი აქ მაგალითად ხედავთ პარიზში მაგნუმის გალერეაში გამოფენა, სადაც ფრანგი ფოტოგრაფის ასევე მაგნუმის წევრის ანტუან დაგატას წიგნების ინსტალაცია იყო გამოფენილი და შეიძლება ახლოდან უკეთესად გამოჩნდეს, იმიტომ რომ არის კიდევ ეს ამ ტიპის გამოსახულება თქვენ გაქვთ გადასაფარად. ეს არის მცდელობა ძალიან დიდი რაოდენობის პატარა გამოსახულებიდან ერთი მთლიანი შექმნის. ესეც არის გავლენა იმისი, რომ თანამედროვე ტექნოლოგია გაძლევს ამის საშუალებას და შესაბამისად ძალიან კლასიკური ფოტო, აი მაგალითად მშვენიერი, აქ არის სადღაც 7000 ფოტოზე საუბარი ამ ერთ ფოტოში.
აი ესეც არის ანტონ დაგატას ფოტო იგივე. ეს არის ახლა არ ჩანს, მაგრამ გადაღებული არის ღამე ტროპიკული ტყე. ანუ ეს არის ასეთ რაღაც ათასობით ფოტო, განსხვავებული არ მეორდება ფოტოები. ესეც ასევე პეიზაჟების ნაკრები არის და მაგალითად ესეც ეს ქართული პროექტია, შეიძლება მაყურებელმა იცის კიდევაც იგივე, ანუ ბევრი გამოსახულებიდან ერთის შექმნა. ასე რომ ყველაზე კლასიკური ფოტოგრაფებიც ესეც მაგალითად საქართველოს გზები არის, ეს არის გზა რუსთავიდან უდაბნომდე და პარიზში გამოიფინა ასევე ნოემბერში და ჩვენ წიგნშიც არის, რომელიც ფესტივალმა გამოსცა. ყველაზე დიდი და ყველაზე ჩამოყალიბებული ფოტოგრაფებიც კი მიდიან ექსპერიმენტებზე, იმიტომ რომ მათთვის ეს საინტერესო არის, იმიტომ რომ მაგრამ ეს არ ნიშნავს, აი ისე ტომას მანჰუტრივის გამოსახულება არის ისე ინფრაწითელი. ეს ერთგვარი პროტესტის ფორმა იყო. პროტესტის ფორმა იყო და მე როგორც სპეციალურად მოვიძიე ინფორმაცია და ნიუ-იორკის პოლიციას უარი უთქვავს მე უკვე ამ საკუთარ პროექტზე. ისე რომ შემთხვევით არაფერი არ ხდება, მთავარი არის მე ვფიქრობ, რაც თქვენ დასვით, ხომ, რაც ესეთი რაღაცნაირი თავი და თავი არის ფოტოგრაფიული პრაქტიკის და გამოსახულების გამოყენების იმისთვის, რისთვის ვიყო, რა გვინდა, ხო? თუ სათქმელი მარტო ის არის, რომ ზე ლამაზად ამოდის, აბსოლუტურად არავის არ ჭირდება, იმიტომ რომ ზე ფოტოს გარეშეც ძალიან ლამაზად ამოდის, კიდევ უფრო ლამაზად ჩადის. ხო, არა, თუ ახლა ბოლო მაგალითი რომ მოიყვანეთ, ახლა კი გასაგები დოკუმენტური ფოტოგრაფია სიტყვაზე, ხო, ასახავს რაღაც კონკრეტულ პრობლემას, მაგრამ ეს იყო შემთხვევა, როდესაც თქვა შეუძლია თუ არა საერთოდ გადაჭრას ეს პრობლემა, არა მარტო ასახოს, აი თუ ყოფილა კონკრეტული მაგალითები. აი მაგალითად ნიუ-იორკის, აი ნიუ-იორკის პოლიციის მაგალითი ვთქვით, ხო? აი ხა ეს ციგნი წამოვიღე, არ შემეძლო არ წამომეღო ეს ციგნი, იმიტომ რომ ერთადერთი არის, რომელიც საქართველოს არის, ციგნი ევროპა, რომელიც ასევე სხვა შორის მაგნუმის ფოტოგრაფების მიერ არის ინიცირებული. ფოტოგრაფებმა, ძალიან სერიოზულმა ფოტოგრაფებმა, ბევრი ფიქრეს თუ ცოტა იფიქრეს, რეალობას გაუსწორეს თვალი და ნახეს, რომ იმიგრანტების იმ დიდი რაოდენობა, ის დიდი რაოდენობა, რომელიც შემოდის ევროპაში, ეს იწვევს ძალიან დიდ ცვლილებებს და ასე შემდეგ, დააწყეს ერთად ძალიან ბევრი ინფორმაცია, არქივებიდან ამოიღეს ფოტოები, გადაიღეს თვითონაც მიგრანტების შემოსვლა და გააკეთეს გიდი. ეს არის გიდი ევროპა 4 ენაზე, ფრანგულ, ინგლისურ, არაბულ და ფარსიზე გამოცემული ციგნი, რომელიც არის პრაქტიკული გიდი იმ ყველა მიგრანტისთვის, რომელიც დღეს შემოდის, ანუ უკადასკნელი ერთი წლის განმავლობაში შემოვიდა ევროპაში, შევიდა ევროპაში. და ნუ მაგალითად აქ შეიძლება იყოს, ნუ აიცით როგორი მაგალითები, რამდენად პრაქტიკული, აიცით მაგალითად, ნუ აი მოცემული არის ეს ნიშნები, რას ნიშნავს, განმარტებული რას ნიშნავს ეს ნიშნები. სუპერმარკეტში როგორ შეიძლება ვიყიდოთ, ანუ როგორ გავარჩიოთ ძროხის ხორცი რომელია, ხორის ხორცი რომელია. და ამას აკეთებენ ძალიან სერიოზული ფოტოგრაფები. აქ არის არქივიდან ამოღებული ფოტოები, ძალიან მარტივი უბრალო ფოტოებით. რომელზეც ვერც ფიქრობ, ნუ როგორ შეიძლება მაგნუმის ფოტოგრაფმა ეს გადაიღოს, ეს ციგნი გამოიცა, ანუ პროექტის სახით და რეალური რაღაცა იყო, უფასოდ დარიგა ევროპაში თავშესაფარი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. როგორ არ შეუძლია. ძალიან დიდი მადლობა. მე რომ გარდა პროფესიონალებისა და თქვა ფოტოგრაფიაში ჩაბმული ხალხის ეს ლექცია დააინტერესებს ისეთ ადამიანებსაც, ვისაც შეხება არ აქვს და დიდი სიამოვნებით დავესწრებით. მე მაგალითად დიდი სიამოვნებით დავესწრები, ხვალ 5 საათზე შეგიძლიათ ეს ყველაფერი მოისმინოთ ფრონტლაინ კლუბში. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონ ნესტან, ნიჟარაძე, ჩვენ კი შეგვიძლია გავაგრძელოთ გადაცემა და ვიხილოთ აფიშა.